საღამო მშვიდობის. დღეს პარასკევია და ტელეკომპანია თრიალეთის ეთერშია საზოგადოებრივ პოლიტიკური თოქ-შოუ დღის თემა ლიკა დიდებაშვილთან ერთად. ბოლო პერიოდში გორში მიმდინარეობს ბევრი ინფრასტრუქტურული პროექტი, მათ შორის ისტორიულ სამეფო ქუჩაზე. ჩვენ დავინტერესდით, რა ბიუჯეტი აქვს ქალაქს ამ ყველაფრისთვის და მიმდინარე წლის დასრულებამდე კიდევ რა სახის პროექტების განხორციელება იგეგმება. ამასთან დაკავშირებით დღეს გვეყოლება გადაცემაში სტუმრად გორის მერის ინფრასტრუქტურის სამსახურის წარმომადგენელი ტარიელ მაისურაძე. მოგესალმებით ბატონო ტარიელ, მადლობა ჩართვისთვის. მეც მოგესალმებით, ასე ისმით. რამდენი ლარია ინფრასტრუქტურის ბიუჯეტიდან გამოყოფილი ამ თემასთან დაკავშირებით რომ გვესაუბროთ? რაც შეეხება ინფრასტრუქტურიდან ადგილობრივი ბიუჯეტიდან გვაქვს გამოყოფილი 7.8 მილიონ 7.8 ხოლო რეგიონულ განვითარების ფონდიდან გვაქვს დაახლოებით 9 მილიონ ლარამდე გამოყოფილი. აქედან ამ 17 მილიონიდან არის ჩაშლილი გვაქვს სოფლის პროგრამებიც, ეს არის სამოქალაქო არქი, შედის სოფლის პროგრამები, შედის სამოქალაქო ბიუჯეტი და ადგილობრივი ბიუჯეტი და კიდევ დარჩენილი კიდევ სხვა ადგილობრივი ბიუჯეტით მიმართული კიდევ სხვადასხვა პროექტებს. რომელი მსხვილი პროექტები ხორციელდება მიმდინარე წელს? მიმდინარე წელს რამდენიმე მსხვილი პროექტები არის განხორციელდება, ეს არის ხელთუქმის ბაღი, გოგიბაშვილის ქუჩის გაგრძელება, კიცნისის წყალმომარაგება, ეს არის გარდამავალი პროექტები, რომელიც ერთ-ერთი მსხვილი პროექტებია. კი ბატონო, სამოქალაქო ბიუჯეტის ფარგლებში რა პროექტები ხორციელდება და რას ენიჭება უპირატესობა? სამოქალაქო ბიუჯეტით უპირატესობა ენიჭება იმ პროექტებს, რომელსაც თვითონ მოსახლეობა მიკვეთავს. აქ ისე მოსახლეობასთან შეხვედრები, გამართა მოსახლეობამ რაც დააფიქსიროს, ეს არის გარეგანათებები, ეს არის სკვერების მოწყობა, სარწყავი არხების გაყვანილობა, საწლის მიყვანა, სანიაღვრეები და ასე შემდეგ. ეს თვითონ მოსახლეობის გადასაწყვეტია, როგორც ასევე კიდე სოფლის პროგრამები, რომელიც არის ადგილობრივი სამოქალაქო ბიუჯეტი, ეს არის დაახლოებით 2.7 ლარი გამოყოფილი აქედან, რომელიც მოსახლეობა უკეთებს და ასევე კიდე მოსახლეობის ჩართულობა სოფლის პროგრამებზე 1.6 ლარია, რომელიც უკვე ხელშეკრულებულ პროექტებზე მიმდინარეობს სამუშაოები და ალბათ დაახლოებით თვენახევარში ორ-თვეში უკვე სამუშაოების დაიწყება. დასრულებულია მოსახლეობის შეხვედრა და დაუქმებული უბრალოდ პროექტებზე მიდის ამ პროექტების მუშაობა, პროექტების შესყიდვა მიმდინარეობს ამჟამად. ამხანაგობის პროექტი თუ მიმდინარეობს, კვლავ და რას ითვალისწინებს? ამხანაგობის პროექტებიც უკვე განხორციელებული არის, მიმდინარეობს ამ პროექტების დამუშავებაც, გასულ წელს იყო უკვე გარეგანათებები იყო, ძალიან ბევრი პროექტები არის, ეს არის სკვერები, მოსახლეობის საბავშვო ატრაქციონები, ძირითადად არის როგორც გითხარით, სარწყავი წყალი სოფლებში და ასე შემდეგ, გზების მიყვანა, გზების დასუფთავება, საორგული გზების მოზესრიგება და ასე შემდეგ. ძირითადად სოფლის მოსახლეობა რას ითხოვს ხოლმე, რის გაკეთებას ითხოვს და რა სჭირდებათ მათ? ძირითადად ჩვენი პრიორიტეტი არის წელს არის წყალმომარაგება, არის საბავშვო ბაღები და არის გზები. პრიორიტეტი, მაგრამ სამოქალაქო ბიუჯეტი და სოფლის პროგრამებით ეს მოსახლეობის გადასაწყვეტია. მოსახლეობას თანხებიდან გამომდინარე, რა თანხებიც მათზეა გამოყოფილი, როგორც უკვე გითხარით, 2.7 ლარი აქვს სამოქალაქო ბიუჯეტი და აქედან 100,000-ია დანაწილებული თითოეულ წარმომადგენლობაზე, ეს არის რეგიონულად დაყოფილი 100,000 ლარი და აქედან გამომდინარე 50,000 ლარის საშუალო 50,000 ლარიან პროექტები უნდა შეისყიდონ. და ეს არის როგორც უკვე მოგახსენებთ, სტადიონები არის სკვერები, არის თვითონ საბავშვო ბაღები, საბავშვო ატრაქციონების მოწყობა და ასე შემდეგ. სკოლების ინფრასტრუქტურის მოწესრიგებაც თქვენ დაგევალათ, როგორც ვიცით, ხომ? ამ ხრივ რა ხდება? მიმდინარეობს სამუშაო გასულ წელს რამდენიმე დიდი მაგრამ ძალიან დიდი მონაცვლეობის სამუშაოები ჩატარდა და წელსაც მიდის და პროექტება სკოლებზე პროექტებები სკოლებზე და ამ წელსაც გაგრძელდება იქ. კი ბატონო, პანდემიამ ხომ არ შეგიშალათ ხელი მიმდინარე პროექტების განხორციელებაში, ან ხომ არ გიშლით ხელს უქმე დღეები, რომელიც დაანონსა ხელისუფლება მაისის თვეში? პანდემია, რა თქმა უნდა, ხელს გვიშლის
ყველაფერში აბსოლუტურად, მაგრამ სამუშაო არ შეჩერებულა ჩვენთან, ადმინისტრაციული მუშაობაც მიმდინარეობდა, მაგრამ ეს გვაქვს განყოფილი სამუშაოები დანაწილებული, ყველას თავის საქმეებს განაწილებული ჩვენ სპეციალისტები და განსაკუთრებით ისეთი რომ რაღაცა პრობლემები შეიქმნეს, აქედან გამომდინარე არ შექმნია რაღაც ისეთი განსაკუთრებული პრობლემა. დროში გაწელილი არ ყოფილა, ანუ პანდემიის გამო, მაინც იყო ვცდილობთ, რომ იყო რაღაც შემთხვევები, იყო სამუშაოებზე იყო რაღაცა ვადების გადაწევა, მაგრამ ესეთი რაღაცა კატასტროფა რაღაცა დიდი დათმო მოეყენებინა, ესეთი რაღაცა. კი ბატონო, საგაზაფხულო სამუშაოებით აქტიურ ფაზაში შედის, მოგეხსენებათ და ამ მხრივ რა ხდება, წყლის სისტემის მოწესრიგება თუ მიმდინარეობს ამ პროცესში? კი, რა თქმა უნდა, წყლის სისტემისა ეს როგორც უკვე გითხარით, ჩვენი პრიორიტეტებია წელს დასახული, ეს არის წყალმომარაგება, ეს არის გზები და ეს არის საბავშვო ბაღები. მოგეხსენებათ ალბათ, რომ ოპოზიცია ძალიან ხშირად ამბობს, რომ ინფრასტრუქტურის სამუშაოები არ მიმდინარეობს ნორმალურად და თანხა იხარჯება ისე. ამაზე რას გვეტყვით? ახლა ოპოზიცია რას ლაპარაკობს, ამაზე გულებას ვერ გავაკეთებ, კომენტარს ვერ გავაკეთებ, ვიტყვი ერთ რამესო, თუ ვინმეს რამე აინტერესებს, შეუძლია მოგზანენ და თუ რამე კეთდება, ეს კეთდება თვითონ მოსახლეობის დაგმით და არა კიდე ვიღაცის გადაწყვეტილებით, რომ ეს რაღაცა გასაგებია. რაც კეთდება აბსოლუტურად პირველი გამომდინარე იქნა, რომ მოსახლეობიდან შეხვედრების დროს გამოკვეთილი პრობლემები და აქედან გამომდინარე გეგმავთ ყოველ მომავალ წელს სამუშაოებს. დიახ, ძირითადად ითვალისწინებთ მოსახლეობის აზრს და მოთხოვნებს. კი, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ის პრობლემები, რა პრობლემებიც არის მოსახლეობაში, ეს მოსახლეობასთან შეხვედრები, როდესაც იგეგმება და წარმომადგენლობა ჩვენი ხდება, ჩვენს მერი იქნება თუ ჩვენი წარმომადგენლები, იქიდან გამომდინარე რა პრობლემებიც არის, იმ პრობლემებს ვიღებთ, ამ პრობლემებს ვამუშავებთ და ყოველწლიურად მიმდინარეობს ამ ხრივ მუშაობა. ისე რომ ვიღაცა რამეს იტყვის, რომ ის არამიზნობრივად არასრულ პროექტებს აკეთებენ, ეს არასრული არის და თუ იმას დაინტერესებს, შეგვიძლია ნებისმიერი პროექტი, რომელიც გამოვხორციელეთ, შეგვიძლია წარმოუდგინოთ და დაუდასტუროთ ეს. ძალიან ბევრი პროექტია, რომლის ჩამოთვლა ძალიან დიდ დროს წაგვართმევს, როგორც ვიცი. კი. თუმცა რამდენიმე მათგანზე მაინც რომ კიდევ გვითხრათ, რაც არ დაგისახელებიათ დაუშვათ ჩვენი მაყურებლისთვის, გასაგები რომ გახდეს უფრო. ჩვენ გასულს გავაკეთეთ გოგებაშვილის ქუჩა, რომელიც წელს კიდევ მიმდინარეობს სამუშაოები და ეს ბოლომდე გრძელდება ამ ქუჩის რეაბილიტაცია, რომელიც ერთ-ერთი მოწონება დაიმსახურა და ერთ-ერთი ვიტყვი გორში ლამაზეს ქუჩა, ერთ-ერთი ლამაზი ქუჩა გამოვიდა, ასევე მინდა თქვა ბარნოვის ქუჩა, რომელიც კიდევ ძველი ხიდის მოპირდაპირ მხარეს გრძელდება, ამ პროექტი უკვე შესყიდული გვაქვს და ალბათ ვფიქრობ, რომ წელს გავახორციელებთ. სამეფო ქუჩაზე მინდა თქვა გამოვახვილო ყურადღება, რომ ერთ-ერთი ლამაზესი ქუჩა გამოვა და ძალიან ბევრი ასეთი პროექტებია. ამ მცირე დროში მინდა თქვა, რომ ძალიან ესეთი რამე ქალაქისთვის ძალიან ბევრი რამ გაკეთდა. ეს ვინაც ავიღოთ ბარნოვი, ავიღოთ გოგებაშვილი, ავიღოთ სამეფო ქუჩის და სამეფოს ქუჩა, რომელიც რომ მიმდინარეობს სამუშაოები და ასევე გაგრძელება იქნება ბარნოვის ქუჩის. კეთილი, მისასალმებელია ეს ყველაფერი, წარმატებები მინდა გისურვოთ და კიდევ ერთი კითხვა დაგისვათ, როგორც ვიცით, სოფელ ხიდისთავში ხდება წყლის სისტემის მოწესრიგება და ეს პერიოდი რამდენ ხანს გასტანს? ამაზე რთულია ლაპარაკი, ეს ვადებში ჩაეტევა, როგორც ჩემთვის ცნობილია, სამუშაოები მიმდინარეობს და არის ძალიან რთული სამუშაოები, ძალიან რთული პროცესია იქნება წყლის დაერთებისა. და აუცილებლად გარკვეულ ვადებში ჩაეტევა, არ იქნება მაგრამ არაფერი პრობლემა ისეთი, რომ ვადის გადაწევა იყოს საჭირო რაღაც. მაგრამ მთელი ჩვენი ძალისხმევა მიმართული არის ხიდისთავის წყალზე. კი ბატონო, კიდევ რომელ სოფლებში მიმდინარეობს სამუშაოები? ბევრ სოფელში ძალიან ბევრ სოფელში მიმდინარეობს, დიდი პროექტი მიმდინარეობს ქიჩინსის წყალმომარაგება, რომელიც გარდამავალი პროექტი 1.700.000-იანია თუ ვთქვათ მახსოვს და მომავალ წლამდე გრძელდება ეს პროექტები. პირველ აღნიშნეთ თავში, რომ წელს დასახული გვაქვს წყლების მოსახლეობისთვის პრიორიტეტებია გზა, წყალმომარაგება და საბავშვო ბაღი. კიდევ რა ნაბიჯების გადადგმას აპირებთ, რა შესთავაზებთ გორის მოქალაქეებს? უფრო მეტ ჩართულობას და იმ პროექტებში მონაწილეობის მიღებას პროექტებსაც ვახორციელებთ. უღრმესი მადლობა ჩართვისთვის, აგემშვიდობებით, წარმატებებს გისურვებთ. ჩვენი სტუმარი გახლდათ გორის მერიის ინფრასტრუქტურის სამსახურის წარმომადგენელი ტარიელ მაისურაძე.
გადაცემის ამ ნაწილში კი ვისაუბრებთ COVID-19 შედეგებზე. გორში დაიკეტა გორის ერისთავის სახელობის თეატრი. გაუქმდა ყველა სპექტაკლი, რომელიც აპრილის თვეში იყო დაგეგმილი. ამის მიზეზი კი თეატრის თანამშრომლებში კორონავირუსის გამოვლენა გახდა. გარდა ამისა, სრულიად დისტანციური სწავლების რეჟიმზე გადავიდა გორის 7 საჯარო სკოლა და 2 საბავშვო ბაღი. თერმოსკრინინგი გრძელდება კასპის რამდენიმე სოფლის შესასვლელებში. ამ ვითარებიდან გამომდინარე საჭიროდ ჩავთვალეთ გადაცემაში სტუმრად დაგვეპატიჟა ნორვეგიის სამეფოს ჯანდაცვის სამინისტროს უფროსი მრჩეველი ზაზა წერეთელი. მოგესალმებით ბატონო ზაზა, მადლობა ჩართვისთვის. მოგესალმებით, ასევე დიდი მადლობა მოპატიჟებისათვის. ძალიან საინტერესოა თქვენი აზრი ამ თემასთან დაკავშირებით. მოგახსენებათ, ჩვენთან ჩვენს ქვეყანაში შეზღუდვები დღემდე არ მოხსნილა. აქტიურად განაგრძობს ხელისუფლებამ რეგულაციების დაწესებას და შეზღუდვების, ასევე უქმე დღეები, რომელიც გველოდება მაისში და ასევე მოგახსენებათ განცხადების შესახებ, ალბათ, რომელიც პატიმნაძის მიერ იქნა გაკეთებული მაისის პირველ ნახევარში ელოდებიან პიკს. როგორია თქვენი შეფასება? იქნება თუ არა, რა გვაძლევს ამის საფუძველს, რომ ნამდვილად პიკი იქნება კიდევ ჩვენს ქვეყანაში და თუ მარტო ჩვენს ქვეყანაშია, ევროპის დანარჩენ ქვეყნებში რა მდგომარეობა ამ მხრივ? დიდი მადლობა. დავიწყოთ იმით, რომ მესამე ტალღა დაწყებულია, შეიძლება ჩაითვალოს, რომ დაწყებულია საქართველოში, იმიტომ რომ შემთხვევების რაოდენობა უკვე 1000 გადააჭერბა და უფრო მეტია ვიდრე წინა კვირებში. აქვე ვიტყვი რომ არა მარტო საქართველოში, ევროპის უმეტესობაში არის მესამე ტალღა უკვე და თან დიდი ხანია დაწყებულია და ამიტომ ძალიან ბევრ ქვეყანაში შეზღუდვები ჯერ კიდევ არსებობს და ეს შეზღუდვები მაისის ბოლომდე კი გაგრძელდება, რამოდენიმე ქვეყანა ამას აპირებს. რაც შეეხება საქართველოს, ახლა რატომ არის პრობლემურად ეს საკითხი და რატომ არის წინაპირობა იმისა, რომ მართლაც შეიძლება იყოს მაისის დასაწყისში ან მაისში პიკი. რამოდენიმე ფაქტორიც არის განპირობებული, ალბათ ყველაზე მთავარი ფაქტორი არის ის, რომ სამწუხაროდ საქართველოში ვაქცინაციის კამპანია ძალიან ნელა მიმდინარეობს. ძალიან ცოტა ადამიანი არის აცრილი და შესაბამისად ამიტომ ჩვენ არ აგვაქვს იმუნური ფენა, რომელიც საჭირო იქნებოდა, რომ როგორმე გაგვეჩერებინა ამ ვირუსის ცირკულაცია და გადაცემა ერთი ადამიანი და მეორე ადამიანზე. ამას ემატება კიდევ ის ფაქტი, რომ საქართველოში გამოჩნდა უკვე ეს დიდი ბრიტანული შტამი და ამავე დროს მსოფლიოშიც არის უკვე სხვა შტამებიც, როგორიც არის მაგალითად ბრაზილიური შტამი, სამხრეთ აფრიკული შტამი თუ ინდური შტამი, რომლებიც ძალიან სწრაფად ვრცელდება და ძალიან ბევრ ადამიანს აინფიცირებს დროის ძალიან მცირე მონაკვეთში და როდესაც ასეთი შტამები არის გავრცელებული, როდესაც ქვეყანაში ვაქცინირებულის რაოდენობა არის ძალიან მცირე და ვერ დაგეთანხმებით, რომ შეზღუდვები ბევრი არის საქართველოში, მე ვფიქრობ, რომ შეზღუდვები ჯერ კიდევ, არც თუ ისეთი ძლიერი არის და გარკვეული ნაწილების მოიხსნა კიდეც რამოდენიმე კვირის წინ, ამიტომ ეს ყველაფერი ალბათ ქმნის იმ წინაპირობას სამწუხაროდ, რომ შემთხვევების რაოდენობა გაიზრდება და მაისის დასაწყისში თუ მაისის შუა რიცხვებში ალბათ პიკსაც მიაღწევს, იმდენი ინფიცირებული იქნება საქართველოში. ვაქცინის შესახებ მინდა გკითხოთ, რას ფიქრობთ თქვენ, რომელი ვაქცინა უკეთესი, რომელს ემხრობით და რა სიხშირით უნდა გაკეთდეს და რა თანმიმდევრობით ვაქცინა ჩვენს ქვეყანაში, რომელიც არ გვაქვს იმ დოზით, რა დოზითაც საჭიროა, რომ გქონდეს ჩვენს ქვეყანას? ამ მომენტისათვის საერთოდ სოფლიოში გვაქვს ჩვენ რამოდენიმე ვაქცინა, არის ევროკავშირისა და ამერიკის შეერთებული შტატების მიერ დამტკიცებული ვაქცინები, როგორიც არის Pfizer, Moderna და AstraZeneca. აქედან ორი ვაქცინა საქართველოში მეტნაკლებად იყო შემოსული, ეს იყო Pfizer-ისა და AstraZeneca-ს ვაქცინა. ერთი რამ უნდა ითქვას, რომ ყველა ეს ვაქცინები არის ეფექტური და ამას ამტკიცებს უამრავი კვლევები, რომლებიც ქვეყნდება, ყოველდღიურად ქვეყნდება, მაგალითად დღეს გამოაქვეყნეს ინგლისელებმა ძალიან მნიშვნელოვანი კვლევა, რომელმაც აჩვენა, რომ აგივე AstraZeneca-ი აცრა 21 დღის შემდეგ იმუნური პიკს აღწევს ხოლმე და 20-დან პირველი დოზის 21 დღის შემდეგ და უკვე ინფექციების რაოდენობა თითქმის 65%-ით შემცირდა. Pfizer-იც ძალიან ეფექტურია და ეს მაგალითად აჩვენა ისრაელის მაგალითმა, რომელშიც მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილია უკვე აზრილი და იქ მძიმე შემთხვევების რაოდენობა 85%-ით იყო და ჰოსპიტალიზაციამაც კი 92%-ით იყო. ასე რომ ეს ვაქცინები ძალიან ეფექტურია, ერთადერთი ცხადია AstraZeneca-ს შემთხვევაში გარკვეული პრობლემები გამოჩნდა იმის გამო, რომ ევროპის რამოდენიმე ქვეყანაში დაფიქსირდა ის თრომბოზის
შემთხვევები, რამაც გამოიწვიეს, რომ ძალიან ორმა ქვეყანამ, მაგალითად ნორვეგიამ და დანიამ შეაჩერა AstraZeneca-ს გამოყენება, ხოლო დანარჩენმა ქვეყნებმა უბრალოდ ასაკობრივი ზღვარი დააწესეს და უმეტესად 55 წლის ზემოთ ასაკის მოსახლეობას სწრიან ამ ვაქცინით. ამიტომ თუ ამას გავითვალისწინებთ, ალბათ ამ მომენტისათვის მაინც Pfizer-ს ანიჭებს უპირატესობას მთელი მსოფლიო, თუმცა AstraZeneca-ს კიდევ ერთხელ გავიმეორებ, არის ეფექტური. ალბათ საჭირო არის, თუ თქვათ ასაკობრივი ზღვარი დაწესდებოდა საქართველოში, დაწესებული უბრალოდ ამას გაყვებიან და ისე უფროსი ასაკის მოსახლეობა ამით აიცრება და დაველოდოთ მას მინიჭებოდა უპირატესობა, ხომ AstraZeneca-ს? დიახ და შემდგომში დაველოდოთ თუ გამოჩნდება ახალი ვაქცინებიც, კი ვიცი მე რომ საქართველოში შემოსული არის ჩინური ვაქცინაც და ძალიან ბევრი საუბრობს იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ჩინური ვაქცინა ძველი მეთოდით არის დამზადებული და ამის გამო მოსახლეობის გარკვეულ ნაწილს სურს რომ სწორედ ასეთი ძველი მეთოდით დამზადებული ვაქცინით აიცრას და არა ახალი მეთოდით დამზადებული ვაქცინით. კი ბატონო, უბრალოდ აქ ერთ-ერთი პრობლემა ჩინურ ვაქცინასთან დაკავშირებით არის ის, რომ არის ძალიან მცირე ინფორმაცია, თითქმის არ არის უბრალოდ ინფორმაცია. დიახ, ამაზე უნდა მეკითხა მეც ნამდვილად. დიახ, უბრალოდ სამწუხაროდ, მაგათაც AstraZeneca-სთან დაკავშირებით, ან Pfizer-თან დაკავშირებით, როგორც გითხარით, ყოველდღიურად გამოდის ახალი და ახალი ინფორმაცია, ტარდება უამრავი კვლევები და ყველა ქვეყანა აქვეყნებს ამ კვლევების შედეგებს იმისთან დაკავშირებით, რომ ჩვენ ვიცოდეთ, რამდენად ეფექტურია ეს ვაქცინა. სამწუხაროდ, ჩინურ ვაქცინასთან დაკავშირებით ასეთი ინფორმაცია არ არის, თითქმის არ არსებობს და ამიტომაც არის უბრალოდ კითხვის ნიშნები ამ ვაქცინასთან დაკავშირებით. შეიძლება მშვენიერი ვაქცინაა და მართლაც ძველი მეთოდით არის დამზადებული და ბევრ ადამიანს სურს რომ ასეთი მეთოდით დამზადებული ვაქცინა გამოიყენოს, მაგრამ იმის გამო რომ უბრალოდ ინფორმაცია არ არის, ეს ბადებს კითხავს, რომ რამდენად ეფექტურია ეს ვაქცინა და ამასთან დაკავშირებით ალბათ გარკვეული კითხვები არსებობს, რომელიცაც უნდა გაეცეს პასუხი ალბათ სანამ ამ ვაქცინის გამოყენება დაიწყებოდა საქართველოში. კი ბატონო, შტამებზე კი ისაუბრეთ, მაგრამ უფრო კონკრეტულად მსურს შეგეკითხოთ ჩვენი მაყურებლისთვის, განმარტეთ რა არის შტამი და რითი განსხვავდება ის? შტამი ასეთი მოვლენა არის, როგორც იცით, ყოველ ვირუსი, როდესაც იგი მოხვდება ხოლმე ადამიანის ორგანიზმში, ეს ვირუსი შემდეგ მრავლდება. და ამ გამრავლების პროცესში, მაგალითად უბრალოდ ენით რო ვთქვა, მაგალითად როდესაც თქვენ აკეთებთ ქსეროქს რაღაცა ხალხის და თქვა გინდათ დაამზადოთ 1-1000 წელი ქსეროქსი და რაღაც მომენტში შეგეშლება თუ ესა და სხვანაირად დადებთ გვერდს ან შესაბამისად თქვა ერთი გვერდი გამოვა სხვანაირად. ესევე როდესაც ეს ვირუსი მრავლდება და ის გენების წყობა არის იმ ცილაში ამ ვირუსის წყობაში, ამ გამრავლების დროს შეიძლება ზოგჯერ მოხდეს ის, რომ ეს გენების წყობა რატომღაც აერიოს და ესეთი არევის შედეგად ხდება ხოლმე ამ ახალი შტამის წარმოქმნა. ეს ახალი შტამები შემდეგ შეიძლება იყოს უფრო ძლიერი, შეიძლება იყოს უფრო სუსტი, ან შეიძლება არანაირი ცვლილებაც არ გამოიწვიოს ამ გენების გადაადგილება. სწორედ ესეთი ცვლილებების შედეგად პირველად დაფიქსირდა ეს იყო დიდი ბრიტანეთის ეგრეთ წოდებული კენტის შტამი, შემდეგ დაფიქსირდა უკვე ცვლილებები ბრაზილიაში, იმიტომ ბრაზილიაში დაფიქსირდა, იმიტომ რომ ბრაზილია ახლა არის მესამე ადგილზე მსოფლიოში თავისი შემთხვევების რაოდენობით და იმდენად ბევრია შემთხვევები, ცხადია, როცა ბევრი შემთხვევები გაქვს და ეს ვირუსი ძალიან ბევრ ადამიანში ცირკულირებს, ამიტომაც ჩდება ეს შტამი, რომ ბევრი გამრავლება ხდება ვირუსის და პატარა ცვლილებაც კი ეგრევე ახალი შტამის წარმოქმნას იწყებს. ეს არის ბრაზილიური და ახალ სამხრეთ აფრიკაში იყო შემდეგ ასეთი შემთხვევები და სამხრეთ აფრიკული შტამი არის და ახლა ბოლო ერთი კვირა მეცნიერები შეშფოთებულები არიან უკვე ინდოეთში გაჩნდა ახალი შტამი, ინდური შტამი. და მეცნიერების შეშფოთება გამოწვეული იმით, რომ ამ ინდურ შტამში ორი ცვლილება მოხდა. კერძოდ ის, რომ ამ ბრიტანულ შტამს ახასიათებდა ის, რომ ბრიტანული შტამი ძალიან სწრაფად ვრცელდებოდა და ბრაზილიურ შტამს ახასიათებდა ის, რომ ბრაზილიურ შტამზე ეჭვი გამოთქვეს მეცნიერებმა, რომ შეიძლება ეს ისეთი შტამია, რომელიც გვერდს სულის უკვე ჩამოყალიბებულ იმუნიტეტს და შეიძლება ადამიანის რეინფიცირება მოხდესო და ამ ინდურ შტამზე ახლა იმას ეჭვობენ, იმიტომ რომ ინდოეთში არის ახლა ძალიან მძიმე მდგომარეობა. ბოლო 4 დღის განმავლობაში უკვე მილიონზე მეტი ადამიანი დაინფიცირდა. ეს სასწაულად მაღალი ციფრია და მაჩვენებელი ნამდვილად. აი სასწაულად ცუნამი დაიწყო, ეპიდემიური ცუნამი გვაქვს ინდოეთში, ასე გამოაცხადეს და აი იმით მეცნიერები იმას ვარაუდობენ, იმიტომ შიშობენ, რომ ისინი ფიქრობენ, რომ ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება იყოს ეს ინდური შტამი, იმის გამო რომ იქ ორი ცვლილება მოხდა. პირველი რომ მას აქვს ისევე როგორც ბრიტანულ შტამს,
სწრაფი გავრცელების საშუალება და მეორე შეიძლება ბრაზილიური შტამის თვისებაც აიღო, რომ შეიძლება გვერდსულის უკვე ჩამოყალიბებულ იმუნიტეტს და ამის გამო მეცნიერებს ძალიან ეშინიათ და იმდენად ეშინიათ ახლა ამ ინდური შტამისა, რომ დღეს მაგალითად ვკითხულობდი, რომ ძალიან ბევრმა ქვეყანამ აკრძალა ინდოეთიდან მგზავრების და მოსახლეობის მიღებაც კი იმის გამო, რომ აი ეს შტამი არ შემოვიდეს ევროპაში და არ შემოვიდეს სხვა ქვეყნებში. როგორ შეიძლება დავიზღვიოთ თავი ან სახელმწიფომ როგორ შეიძლება დაიზღვიოს თავი ამ ყველაფრისგან? ნუ აი მაგალითად ინდური შტამისგან ალბათ იგივე ღონისძიების ჩატარება თქვა როგორც სხვა ქვეყნებმა გააკეთეს, მაგალითად ნუ დღეს აი რა გააკეთა გაერთიანებულმა სამეფომ გააკეთა რომ ჯერ ერთი შეწყვიტა რეისები ინგლისიდან და მეორე ყველა ის ადამიანი რომელიც ბოლო 2 კვირის განმავლობაში იყო ინდოეთში, მას არ ღებულობს უბრალოდ, ეუბნება რომ ჩვენ რომ გამოიამგზავროთ, რომ ციყოთ ჩვენი მოქალაქე, უბრალოდ არ მიგიხებთ, იმიტომ რომ აი ესეთი მდგომარეობა ინდოეთში. ალბათ აი ესეთი მკაცრი კონტროლი უნდა დაწესდეს საქართველოშიც, რომ იმასთან დაკავშირებით, რომ ნუ შემოწმდეს ყველა ვინც შემოდის, ხომ არ იყვნენ ისინი ამ ბოლო 2 კვირის განმავლობაში მაგალითად ინდოეთში და თუ იყვნენ მაშინ მათ ან კარანტინში გაამწესონ მაშინათვე, ან ნუ ისევე როგორც სხვა ქვეყნებმა მიიღეს გადაწყვეტილება, უბრალოდ არ მიიღონ ეს მოქალაქეები გარკვეული დროის განმავლობაში, სანამ არ გაირკვევა ზუსტად როგორ არის ამ შტამის უკან და სანამ ასეთი რთული სიტუაცია ინდოეთში და თან მithumetes საქართველოში, სადაც ჩვენ ვაქცინაციის მოცვა ძალიან დაბალი გვაქვს, ამიტომ საშიშროება იმისა, რომ უამრავი ადამიანის დაუცველი ძალიან დიდია და ამ უამრავ ადამიანში ასე გავრცელდეს ეს ვირუსი, ნამდვილად დიდი დარტყმა იქნება. მათ ვისაც ვაქცინა აქვთ გაკეთებული, მათ თუ ემუქრებათ? იცით რა არის, ეხლა როდესაც ვაქცინაცია დაიწყო, მაშინ მხოლოდ ბრიტანული შტამი არსებობდა. ეხლა ჩაატარეს მეცნიერებმა კვლევები და აღმოაჩინეს, რომ აი მაგალითად განსაკუთრებით AstraZeneca-ს ვაქცინა და Pfizer-იც ორივე ძალიან ეფექტური არიან ამ ბრიტანული შტამის წინააღმდეგაც და ბრიტანული შტამსაც ადვილად ამარცხებენ. რაც შეეხება სხვა შტამებს, ეს ბრაზილიური და სამხრეთ აფრიკული შტამი, ისინი სულ ეხალხან გამოჩნდა, ამიტომ დაუდგენელია. ჯერჯერობით შედეგები არ არის, უბრალოდ ახლა მეცნიერები აკვირდებიან, იმიტომ რომ თქვენ ხომ იცით ეს აცრები გრძელდება 300 მილიონზე თუ 400 მილიონზე მეტი ადამიანი არის უკვე აცრელი და აი ახლა უკვე აკვირდებიან ეს აცრები და ეს ახალი შტამები ერთმანეთში როგორ მუშაობს. თუ დააკვირდებიან და აღმოჩნდება ამას გარკვეული დრო ჭირდება, მაგრამ ეს მუშაობა მიმდინარეობს და როგორც კი ეს შედეგები იქნება, მაშინვე მეცნიერები აცნობენ ფილოსოფიას და ყველა მიცის, იმიტომ რომ როგორც თქვენ სწორად აღნიშნეთ, ყველა ელოდება ახლა რამდენად ძლიერი ეს ვაქცინა და ხომ არ დაგჭირდება, ამიტომაც იყო მაგალითად Pfizer-მა, როდესაც განაცხადა, რომ შეიძლება წელიწადში ერთხელ დაგჭირდეს ხოლმე კიდევ ერთი დამატებითი დოზის მიღება. ანუ როგორც გრიპის ვაქცინა, ისე გახდეს ყოველწლიური ვაქცინა, ეს COVID-ის ვაქცინა, სწორედ იმის გამო, რომ თუ გამოჩნდა ახალი შტამები, ჩვენ დაგჭირდება, რომ იმუნიტეტი მუდმივად გავაძლიეროთ და ეს მიზეზი შეიძლება იყოს იმისა, რომ თქვა ყოველწლიურად ისევ დაგჭირდეს ერთი დოზა ვაქცინის მიღება. როგორ ფიქრობთ, როდის შეიძლება რომ დასრულდეს ეს ყველაფერი, თუ კი მიუყვებით რეგულაციებს, გავითვალისწინებთ ყველა წესს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ გაცემულ რეგულაციებს და რეკომენდაციებს და რა თქმა უნდა ვაქცინის გაკეთების შემთხვევაშიც. თავარი რაც თქვენ აღნიშნეთ, ეს არის ვაქცინაცია და ნუ სამწუხაროდ ახლა ჯერჯერობით ძალიან ძნელი არის თქმა იმისა, ეს როდის დამთავრდება. ევროპა მაგალითად ვარაუდობთ, თავარი რა არის? თავარი ყველა მიცის, რომ მოსახლეობის 85% მინიმუმ უნდა იყოს აცრილი, ან უნდა იყოს იმუნური ფენა 85%. სანამ ეს არ შეიქმნება, მანამდე საფრთხე იმისა, რომ ეს ვირუსი ცირკულირებს, არის ძალიან დიდი. ამიტომ ფიქრობენ, რომ წლის ბოლოსათვის, ევროპა ფიქრობს, რომ წლის ბოლოსათვის თუ ისე მოახერხებენ ვაქცინაციის პროცესის კარგად ჩატარებას, ისინი მიაღწევენ იმას, რომ სიტუაცია უფრო გაუმჯობესდეს, ვიდრე არის ახლა. საქართველოს თუ გავიღებთ იმ მაგალითს, რომ ჯერჯერობით ძალიან ნელა მიმდინარეობს ვაქცინაცია, ალბათ ჩვენ ძალიან გაგვიჭირდება ვთქვათ, რომ წლის ბოლომდე ჩვენ დავასტაბილურებთ სიტუაციას და თან აქ მარტო საქართველოს და ევროპა არ არის, აქ მთელი მსოფლიოში უნდა მეტნაკლებად დარეგულირდეს ეს სიტუაცია, ანუ ეს მოცვა იყოს დიდი, იმუნური ფენა, რომ იმიტომ რომ ხალხი მოძრაობს და ყოველ შემთხვევაში მაინც იქნება ხოლმე საშუალება ვთქვათ, რომელიღაცა სხვა ქვეყნიდან შემოიტანო უეცრად ვირუსი. ამიტომ ამ წლის ბოლომდე ალბათ ძალიან გაჭირდება ამის გაკეთება, თუნდაც იმის გამო, რომ ვაქცინების რაოდენობაც ბევრი არ არის, მაგრამ იმედი უნდა დავიტოვოთ, რომ წლის ბოლო მოეწყის დასაწყისში ცოტა უფრო უკეთესად იქნება სიტუაცია და მეტნაკლებად. თუმცა ისეთ ცხოვრებას, როგორც იყო 2019 წლამდე, ალბათ ცოტა დიდი ხანი დაჭირდება, რომ დაუბრუნდეთ თუ ოდესმე დაუბრუნდეთ. სამწუხაროდ. უნდა ითვალისწინებდეს თუ არა ხელისუფლება სხვა ქვეყნების მაგალითებს ჩვენს ქვეყანაში, რა თქმა უნდა, COVID-19-ის შემთხვევაში.
ცხადია, ქვეყანა იცით რატომ აუცილებელი არის ეს და სწორედ ამის ერთ-ერთი დანიშნულება სწორედ ეს საერთაშორისო თანამშრომლობა, იმიტომ რომ ცხადია ყოველთვის კარგია რომ თუ ნახოთ თქვა სხვადასხვა ქვეყანა როგორ მიუდგა ამა თუ იმ საკითხს განსაკუთრებით ამ პანდემიასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ჯერ ერთი ეს პანდემია და ეს ვირუსი ყველასათვის უცნობი იყო, ამიტომ ყველა სწავლობს და როცა ყველა სწავლობს, ნამდვილად კარგია შენ ვიღაცის სხვის შეცდომებზე ისწავლა მაგალითად და შენაც რომ არ დაუშვა იგივე შეცდომა და შესაბამისად დაიცვა შენი მოქალაქეები იმისგან რომ უფრო ჯანმრთელები იყვნენ და თქვათ ვირუსი ნაკლებად გავწედეს. ამიტომ ეს ნამდვილად აუცილებელი, უბრალოდ ყოველთვის უნდა მივიღოთ ხოლმე მომედროს მხედველობაში ის რომ ჩვენი ქვეყანა ცოტა მაინც განსხვავებულია ხოლმე სხვა ქვეყნებისაგან და ამიტომ შეიძლება თქვათ გაითვალისწინო ის თუ როგორ აღონიზიებები გატარდა სხვა ქვეყანაში, თუმცა იმავე დროს აუცილებლად უნდა გაითვალისწინო ხოლმე შენი ქვეყნის თავისებურებები და უბრალოდ არ უნდა მოხდეს ხოლმე ავტომატურად კოპირება ამა თუ იმ ღონისძიებისა, რომელიც სხვაგან ჩატარდა, იმიტომ რომ ეს თანაც ჩვენ სამხედრელი ხალხი ვართ მაგალითად და ინდივიდუალურია მაინც. სამხედრელები ყოველთვის ცოტა უფრო აქტიურები არიან, ამიტომ მაგალითად ახლა ჩვენთან ევროპაში ბევრ ქვეყანაში მაგალითად აკრძალულია ის 6 ადამიანზე მეტი შეკრება, იმიტომ რომ ყველა მიცის რომ მასობრივი თავშეკრებები არის ვირუსის გავრცელების ერთ-ერთი პირველი წყარო. საქართველოში სამწუხაროდ ეს ვერ მოხერხდა და ყველას ძალიან უყვარს ხოლმე ეს 40 და 100 კაცის შეკრება და დიდი ქორწილების ჩატარება. აი ესეთი ფაქტორები არის, ამიტომ აი ესეთი ფაქტორების გათვალისწინება ალბათ ყოველთვის კარგი არის მიიღოს ხოლმე მხედველობაში ქვეყანამ, როდესაც რაღაცა შეზღუდვის დაწესებას აპირებს და ამავე დროს ისწავლოს იმ შეცდომებისგან, რომლებიც სხვა ქვეყნებმა დაუშვეს და უბრალოდ ეცადოს რომ იგივე შეცდომა არ დაიმეოროს. ბატონო ზაზა, თქვენ საქართველოში არ იმყოფებით, რამდენადაც ვიცით, ხო? არა, მე მუშაობ ნორვეგიის ჯანდაცვის სამინისტროში და საქართველოში. კი ბატონო, მან რა მდგომარეობაა? იცით რა არის მდგომარეობა ისეთი არის რომ არის რამოდენიმე ქალაქი სადაც ჯერ ერთი ჩრდილოეთის ქვეყნები როგორც თქვი სამხრეთელებისგან განსხვავდებიან იმით რომ ჩრდილოეთის მოსახლეობა უფრო კანონმორჩილი არის ეს ერთი და მეორე მათ უფრო მეტი ნდობა აქვს ხოლმე თავისი სახელმწიფოს მიმართ ანუ როდესაც სახელმწიფო რაღაცა შეზღუდვებს აწესებს მოსახლეობა ენდობა ქვეყნის გადაწყვეტილებას და ემორჩილება მას ძალიან კანონმორჩილია და მაგალითად 2 დღის წინ გამოკვლევაც კი ჩატარდა ნორვეგიაში სადაც აღმოჩნდა რომ 90%-ზე მეტი ადამიანი ნამდვილად ერიდება სხვა ადამიანებთან ერთად შეხვედრას და მას იცავს დისტანციას და ყოველთვის უკეთია პირბადე და თვლის რომ ეს აუცილებელია სანამ პანდემია არ დამარცხდება. ასე რომ ამ მხრივ ეს მოწესრიგებულობის მხრივ ძალიან განსხვავებული სიტუაციაა. შემთხვევების რაოდენობა მეტნაკლებად ცოტა არის შეიძლება ითქვას, თუმცა თითოეული შემთხვევა დაახლოებით 100-დან 200 შემთხვევამდე არის ხოლმე დღის განმავლობაში, მაგრამ მაინც ქვეყანა ძალიან ფრთხილობს იმის გამო, რომ აი ეს სხვადასხვა შტამები არსებობს და ვაქცინაციაც ნორმალურად მიმდინარეობს, მაგრამ ეს სიფრთხილე მუდმივად არის, იმიტომ რომ იციან რომ ეს არის ძალიან ვერაგი ვირუსი და უბრალოდ ქვეყანა ფრთხილობს რომ არ გაექცეს სიტუაცია. შეზღუდვები როგორია მანდ? შეზღუდვები მაგალითად ახლა ესტონეთში მე ახლა ამ მომენტში დღეს ტანიში ვარ ესტონეთში ვარ და ჩვენთან არის ლოკდაუნი რომელიც 3 მაისამდე არის გაგრძელებული ეს ნიშნავს რომ გარდა მაღაზიებისა რომლებიც პროდუქტს ყიდის გარდა აფთიაქებისა ყველაფერი სხვა დაკეტილია და არაფერი არ მუშაობს ამ დაწესებულებებში აუცილებელია პირბადე და რაც თავარია ჩვენთან მაგალითად ყველაფერი სამსახურები გადასულია დისტანციურ მუშაობაზე ანუ მაქსიმალური მოთხოვნა ყველასთვის რომ დარჩეს სახლში და სახლიდან იმუშაოს თუ ეს არ არის აუცილებელი სამსახურში მისვლა, ამიტომ ამასაც ყველა ძალიან იცავს და როგორც გითხარით, აკრძალული არის ჩვენთან 5 და 6 კაცზე მეტი შეკრება აკრძალულია და წინააღმდეგ შემთხვევაში მაშინათვე ძალიან დიდი ჯარიმაა თუ დაინახავენ რომ ასეთი შეკრება იყოს. რესტორნები დაკეტილია, კაფეები დაკეტილია, ყველაფერი დაკეტილია. განსაკუთრებულ სიფრთხილეს იჩენს მთავრობა, მოკლედ. ნამდვილად განსაკუთრებულ სიფრთხილეს იჩენს მთავრობა, იმიტომ რომ აი ესეთი ვირუსი არის, რომელსაც ინფორმაცია ჯერჯერობით, კი არის უკვე 1 წელი გავიდა რაღაც ინფორმაცია, მაგრამ აი ეს ახალი შტამები, ეს სტრატეგია თუმცა კი და ისეც რომ ვაქცინაციაც ჯერჯერობით, იმიტომ რომ ვაქცინების რაოდენობაც არ არის ძალიან ბევრი, იმიტომ რომ ამას დიდი წარმოება ჭირდება და ნელ-ნელა ხდება მის გაკეთება, ამიტომ აი ყველაფრის ამის გამო ყველა ქვეყანა იჩენს ძალიან დიდ სიფრთხილეს, თუნდაც იმიტომ რომ უნდათ რომ აი სექტემბერი-ოქტომბრისთვის მეტნაკლებად იყოს დარეგულირებული სიტუაცია, რომ ისევ გაიხსნას ცოტათი ქვეყნები და ეკონომიკა ცოტათი მაინც ისევ ამუშავდეს, რომ იყოს საშუალება რომ ჯანმრთელმა ადამიანმა მივიდეს სამსახურში შექმნას პროდუქცია. ნამდვილად ძალიან ბევრი კითხვა დაგროვდა ასევე ჩვენს მაყურებელს დარწმუნებული ვარ აინტერესებს რამდენად ხშირია ვირუსის ხელმეორედ შეხვედრის შემთხვევები როგორ ფიქრობთ
სრულიად მსოფლიოში ან კონკრეტულად ჩვენს ქვეყანაში თუ გაქვთ და ფლობთ ამის შესახებ ინფორმაციას? ნუ საქართველოს შესახებ ვერ გეტყვით, თუმცა იყო ნათქვამი რომ რამოდენიმე რეინფიცირების შემთხვევა დაფიქსირდა. მსოფლიოში დაფიქსირდა რეინფიცირების შემთხვევები, ჯერჯერობით ეს რეინფიცირების შემთხვევები დიდი არ არის. ბევრი არ არის და ნუ ის შემთხვევებიც რომლებიც დაფიქსირდა, ნუ მძიმედ არ წარიმართა. ერთადერთი არის ის რომ ყველას იმის იმედი აქვს რომ მას შემდეგ რაც მოსახლეობა აიწრება და იქნება დიდი იმუნური ფენა, ეს რეინფიცირების რაოდენობა ამათ კვეთრად შემცირდება და თუ იქნება ძალიან სუსტად წარიმართება იმის გამო რომ მოსახლეობას ეკდება იმუნიტეტი. ერთადერთი კითხვის ნიშანი არსებობს აი ამ ახალ შტამებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ როგორც გითხარით, ეს ახალმა შტამებმა გამოიწვია მაგალითად ბრაზილიაში, ინდოეთშიც გამოიწვია რეინფიცირების შემთხვევები, რომ და ეს იყო დიდი რაოდენობით, სწორედ იმის გამო რომ ალბათ ვარაუდობენ რომ ამ შტამმა მოახერხა როგორღაც გვერდი აევლო უკვე შექმნილი იმუნიტეტისათვის, აი თუ ასეთი შემთხვევები იქნება, მაშინ ცხადია ალბათ გაიზრდება რეინფიცირების რაოდენობა, მაგრამ ნუ დაველოდოთ ნახოთ როგორ. თუმცა სავალალო მდგომარეობა არ გვაქვს ამ მხრივ, რაც იმედის მომცემია. სავალალო მდგომარეობა არის რომ თქვა განგაში ავდეხოთ რა ნახეთ რა ხდება რეინფიცირებას ნამდვილად არ არის. ეხლა მთავარი განგაში სატახვა არის ის რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი აიცრას, რაც შეიძლება სწრაფად შეიქმნას ეს იმუნური ფენა და რაც შეიძლება იმედი ვიქონიოთ რომ ეს შტამები რომლებიც არის ახლა არ იქნება ძალიან ისეთი დამანგრეველი და არ იქნება ისეთი რომელიც თქვათ რომელსაც ჩვენი ვაქცინები წინააღმდეგობას ვერ გაუწევს. კი ბატონო, კიდევ ერთი კითხვა მსურს დაგისვათ, რა ხდება იმ შემთხვევაში, როდესაც ინფიცირებულ ადამიანს არ აღენიშნება სიმპტომები, არის თუ არა ამ შემთხვევაში ადამიანი გადამდები? როგორ არა? ასიმპტომური შემთხვევაში, ნუ ასიმპტომური ინფექციების არის ერთ-ერთი მთავარი წყარო ხოლმე ინფიცირების, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანს, რომელსაც არ აქვს არანაირი სიმპტომი, იგი ფიქრობს, რომ მას არაფერი არ ჭირს და შესაბამისად აგრძელებს, თქვათ, სამსახურში სიარულს თუ ჩვეულებრივ ცხოვრებას. ცხოვრებას. სწორედ ამიტომაც არის ძალიან მნიშვნელოვანი ის, რომ აი ეს პირბადის ტარება და ფიზიკური დისტანციის დაცვა, რატომ იცით? იმიტომ რომ ჩვენ ნებისმიერ ნათქვამიც იყო კიდეც ასეთი გამონათქვამიც იყო, რომ როდესაც ჩვენ ვიღაცას ხვდები, უნდა ჩათო რომ პოტენციურად ან შენ ხარ ვირუსის მატარებელი, ან ის არის ვირუსის მატარებელიო და ამიტომ ყოველთვის უნდა იყო რომ ძალიან ფრთხილად, განსაკუთრებით თუ აცრილი არ ხარ, იმიტომ რომ თუ აცრილი არ ხარ, მაშინ შენ დაცული არ ხარ ნამდვილად და არც იცი თქვათ ვიღაცას რო ხვდები და თქვათ ის უსიმპტომოა, ატარებს თუ არა ის ვირუსი. ამიტომ მე სიფრთხილედ აი ამ ყველა ღონისძიების დაცვას პირბადია თუ ფიზიკური დისტანცირება ძალიან დიდი მნიშვნელობის აქვს. აქ კიდევ ერთი მომენტია, ძალიან ბევრი ადამიანი, მას შემდეგ რაც ადამიანები აიცრებიან, როგორც გითხარით, ისინი დაცულები არიან დაავადებისგან, თუმცა ზოგიერთ აცრელს შეიძლება შეხვდეს ინფექცია. აი, როდესაც აცრელს შეხვდება ინფექცია, ის ნამდვილად ასიმპტომურად მიმდინარეობს და ამიტომ აცრელმა ადამიანმა შეიძლება ვერც გაიგოს, რომ იგი ისე გადასდოს სხვას. დაინფიცირებულია და თუ ამ აცრელი ადამიანის გვერდით არიან არააცრელი ადამიანები, ან თავისუფლად შეიძლება უეცრად გადადოს ეს ვირუსი, იმის გამო რომ თვითონ ამას ვერ ატყობს. სწორედ ამის გამო ეუბნებიან იმ აცრელ ადამიანებსაც, რომ მათ ისევ ატარონ პირბადეები და ისევ დაიცვან წესები, ეს იქნება საჭირო მანამდე, სანამ 85% მაინც მოსახლეობის არ იქნება აცრელი, სანამ თქვენ არ დარწმუნდებით, რომ თქვენ გვერდით მდგომი ადამიანის და გეცოდინებათ, რომ თქვენ გვერდით მდგომი ადამიანის აცრელი და შესაბამისად შანსი იმისა, რომ გადადოთ მას ვირუსი, არის ძალიან თითქმის ნული და მაშინ შეგიძლიათ თუნდაც თქვათ პირბადის გარეშე ისაუბროთ მასთან. აუცილებელია რეგულაციების დაცვა და ბოლოს, რამდენად მნიშვნელოვანია ფსიქოლოგიური განწყობა ვირუსის დროს, როგორ ფიქრობთ? ნუ ეს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ეცეთ რა არის, როდესაც ადამიანი სტრესულ მდგომარეობაში არის, მისი იმუნური სისტემაც დაქვეითებულია, უნდა თუ არა მას ეს და ამიტომ როდესაც სტრესული მდგომარეობა ცხადა და ეს როგორც თქვი, იმუნური სისტემა დაქვეითება, თქვენი მიმღებლობა ვირუსის მიმართ კიდევ უფრო ძლიერია. ამიტომაც აქვს მაგალითად ძალიან დიდი მნიშვნელობა ხოლმე თუნდაც იმ მესიჯებს, რომლებსაც სახელმწიფო და ხელმძღვანელი პირები აშკერებენ ხოლმე თავისი მოსახლეობის მიმართ, ყოველთვის კარგი არის რომ ეს მესიჯები არ იყოს თქვა დამრთქუნდელი და შემშინებელი, იმიტომ რომ იმის გამო რომ ისედაც ასეთი მძიმე ფსიქოლოგიურ მდგომარეობაშია მოსახლეობა, ძალიან ბევრი სახლშია, ბევრმა სამსახურით დაკარგა, ეკონომიკური სიტუაცია გაუარეს და ამას როდესაც ემატება კიდევ რაღაცა შიშის ფაქტორი, ეს კიდევ უფრო ართულებს სიტუაციას. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ
კი ძალიან ძნელია ახლა ასეთ შევინარჩუნოთ ოპტიმიზმი, მაგრამ მაინც უნდა ყველანაირად ვეცადოთ, რომ ცოტა უფრო ოპტიმისტურად ვიყოთ და იმედი გქონდეს, რომ რამოდენიმე ხნის შემდეგ, სამწუხაროდ ასეთ სიტუაციაში ჩავარდეთ, მაგრამ მაინც არ უნდა დავკარგოთ იმედი, რომ დადებითისკენ შეიძლება სიტუაცია და ცოტა ხანში რა, წლის ბოლოსთვის მაინც თქვათ ვეცდებით, რომ დავუბრუნდეთ ნორმალურ ცხოვრებას. უღრმესი მადლობა ბატონო ზაზა ჩართვისთვის, წარმატებებს გისურვებთ. მადლობა თქვენ და ჯანმრთელობას გისურვებთ თქვენ და თქვენს მეგობრებთან ხარჯებას. დიდი მადლობა. კარგად ბრძანდება. ჩვენი სტუმარი გახლდათ ნორვეგიის სამეფოს ჯანდაცვის სამინისტროს უფროსი მრჩეველი ზაზა წერეთელი. საზოგადოებრივ პოლიტიკური თოქ-შოუ დღის თემა დღეს ამით დასრულებულია. ერთმანეთს ტრადიციულად სამშაბათს შევხვდებით საღამოს 8-ზე დროებით.